გველების შიში საკმაოდ ხშირია ადამიანებში. პატარა გველბაც კი შეიძლება შეგვაშინოს. თუმცა ყველა გველი შხამიანი არაა. დღეს ჩვენი თემა არ იქნება რაიმე საშიშზე. პირიქით, უვნებელ გველებზე იქნება, რომელთაც არ აქვს შხამი და არც აგრესიულობით გამოირჩევიან. მიუხედავად ამისა, ზოგიერთი სახეობა შეიძლება აგრესიულიც იყოს, თუმცა ადამიანს ვერაფერს ავნებს. მოგესალმებით მეგობრებო, თქვენთან ერჩენელია და დღეს ვისაუბრებთ 10 გველის სახეობაზე, რომელსაც არ აქვს შხამი. მაშასე, დავიწყოთ. ნომერი 10. ჩრდილოეთის წყლის გველი. ჩრდილოეთის წყლის გველი გვხვდება აშშ-ს ჩრდილო-აღმოსავლეთში. ეს არის ერთ-ერთი სახეობა, რომელსაც არ აქვს შხამი და ბინადრობს მდინარეებში, ტბორებში და ჭაობებში. ფერად მოყავისფრო ან მონაცრისფროა. ჩრდილოეთის წყლის გველი შეიძლება შეგვეშალოს შხამიან გველში, რადგან ძალიან წააგავს მოკასინს და გველგესლას. ასე რომ, ადამიანები ზოგადად როდესაც დაინახავენ ამ სახეობას, ან კლავენ, ან გარბიან. თუ ჩრდილოეთის წყლის გველს შეაწუხებთ, იგი აუცილებლად გიკვებთ. ზოგადად ჩრდილოეთის წყლის გველს აქვს ზონი, რომელიც მისი თავდაცვის მექანიზმია, რომ სხვა მტაცებელმა უარი თქვას მასზე ნადირობაზე. ეს სახეობა ოდნავ აგრესიულია, თუმცა ვერანაირ ზიანს ვერ მოგაყენებთ გარდა კბენისა. კბენა მხოლოდ თავდაცვის მეთოდია. გაზაფხულზე და შემოდგომაზე ამ სახეობის გველები სოციალურნი ხდებიან და ჯგუფურად ეგებებიან მზის შურს. როგორც ცნობილია, ჩრდილოეთის წყლის გველები ძირითადად იკვებებიან მწერებით, თევზებით, თაგვებითა და კუებით. ნომერი 9. 4 სტრიქონიანი გველი. 4 სტრიქონიანი გველები ევროპაში ყველაზე დიდი არაშხამიანი სახეობები არიან, რომლებსაც ვირთხაზე მონადირე გველებს უწოდებენ. სახელი მოყვითალო ყავისფერში გადასული 4 მუქი ზოლის მეშვეობით აქვს. ზრდასრული სიგრძე 1.8 მეტრამდე აღწევს. 4 სტრიქონიანი გველები ძირითადად ბინადრობენ იტალიაში, სლოვენიაში და საბერძნეთში. იკვებებიან თაგვებით, ხვლიკებით, ვირთხებით და სხვა არსებებით. ნომერი 8. აღმოსავლური გარტერის გველი. აღმოსავლური სახეობის გველები ჩრდილოეთ ამერიკაში, ბალახოვან არეალში გვხვდება. აღმოსავლური ჯიშის გველები ადამიანებისთვის უვნებელია. მათი ნაკბენი მხოლოდ ალერგიულ რეაქციებს იწვევს ადამიანებში. სხვა მხრივ, არანაირად არ არიან საშიშნი. როგორც 4 სტრიქონიანი გველი, ეს სახეობაც გამოყოფს სუნს. აქვთ სპეციალური ჯირკვლები, რომლებიც გამოყოფენ ისეთ სუნს, რომელიც მტაცებლებისგან თავის დაღწევაში დაეხმარებათ. ზრდასრული აღმოსავლური ჯიშის გველების სიგრძე 26 დიუმამდეა. მათი ფერი მუქი მწვანეა შავფერში და 3 ყვითელი ზოლი აქვს. აღმოსავლური სახეობის გველები ხშირად ერევათ დედოფალ გველებთან, რადგან მათ ზურგზე 2 მოყვითალო ზოლი აქვთ. სწორედ ამიტომ ხშირად თავს არიდებენ ამ სახეობას, თუმცა ეს სახეობა ადამიანს ვერაფერს დაუშავებს. ნომერი 7. ზურმუხტის ხის ბოა. ზურმუხტის ხის ბოა გახლავთ არაშხამიანი მწვანე პითონი. გავრცელებულია ამერიკის წვიმიან ტყეებში. არის ღია მწვანე ფერის, თეთრი არარეგულარული ზიგზაგის ზოლებით და ეს სახეობა ასევე ცნობილია როგორც მწვანე ხის ბოა ან ზურმუხტის ბოა. სიგრძით 1.5-დან 2 მეტრამდე იზრდება. აქვს ყველაზე დიდი ზომის წინაკბილები, ვიდრე სხვა არაშხამიან გველებს მსოფლიოში. ზურმუხტის ბოა ძირითადად ხეზე ცხოვრობს. აქვს ძლიერი სხეული და ყუდი ეხმარება ერთი ხიდან მეორე ხეზე გადასვლაში. ბოა ძირითადად იკვებება ამფიბიებით, პატარა ძუძუმწოვრებით, ჩიტებითა და პატარა რეპტილიებით. ნომერი 6. უხეში მწვანე გველი. უხეში მწვანე გველი ან ბალახის მწვანე გველი გახლავთ არაშხამიანი გველი, რომელიც გვხვდება აშშ-ს სამხრეთ აღმოსავლეთში. ძირითადად ბინადრობს ღია და სხვა ტყიან ადგილებში. როგორც სახელი გვეუბნება, აქვს ნათელი მწვანე ზედა ნაწილი და მოყვითალო მუცელი. ეს შეფერილობა საშუალებას აძლევს, რომ იდუმალი შენიღბოა ჰქონდეს მწვანე მცენარეებში. უხეში მწვანე გველს აქვს ძალიან თხელი და გრძელი სხეული. სიგრძე დაახლოებით 45 დიუმს აღწევს. მწვანე ბალახის გველი დიდ დროს ხეებზე ატარებს. თუ საკვებს ეძებს, შეიძლება ძიების მომენტში ბუჩქებშიც კი ჩავიდეს. მის დიეტაში შედის ჭრიჭინები, კუტკალიები, პატარა ბაყაყები და ობობები. ნომერი 5. ხარი გველი.
ხარი გველი არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი არაშხამიანი გველი, რომელიც გვხვდება სამხრეთ-დასავლეთ კანადაში, დასავლეთ მექსიკასა და სამხრეთის შეერთებულ შტატებში. ხარი გველი ან გოფერის გველი არის აგრესიული, რომელიც შეწუხების შემთხვევაში თავს ესხმის ადამიანს. თუმცა ყველაფრისა მიუხედავად არ არიან საშიშნი, რადგან არ აქვთ შხამი. ასევე არხევენ კუდს, ანუ ვიბრირებას ახდენენ იმ შემთხვევაში, როდესაც მტრის მიახლოვებას გრძნობენ. გოფერის გველის სიგრძე 40-დან 72 დიუმამდეა. აქვს კრემისებრი ან მოყვითალო ყავისფერი სხეული მუქი ლაქებით. ზოგადად ბინადრობენ ფიჭვნარით სავსე ქვიშიან ან დაბლობში და სხვა ღია ქვეყნებში. ნომერი 4. შავი ვირთხა გველი. შავი ვირთხა გველი ერთ-ერთი გავრცელებული სახეობაა, რომელიც ჩრდილოეთ ამერიკაში გვხვდება. არის არაშხამიანი სახეობა, რომელიც ზომით დიდია. საშუალო სიგრძე 4-დან 6 ფუტამდე აღწევს. ბინადრობენ ღია მინდვრებში, კლდოვან და ტყიან მთებში. თუ შეშინდებიან, ძალიან აგრესიულნი ხდებიან. ამასთან კუდის ვიბრირებას ახდენენ და ამით ძალიან ბაძავენ ჩხრიალა გველს. ხარი გველის მსგავსად ეკონომიკურად სასარგებლოა, რადგან ძალიან ბევრ მავნე მწერებსა და მღრღნელებს ანადგურებს. ამ გზით ეს სახეობა ფერმერებს ეხმარება მოსავლის მოყვანაში ისე, რომ მცირე რაოდენობის შხამები გამოიყენონ. ეს კი გავლენას ახდენს გარემოზე. შავი ვირთხა გველის დიეტაში აგრეთვე შედის კურდღლები, პატარა ფრინველები და ხვლიკები. ნომერი 3. რძის გველი. რძის გველი ერთ-ერთი ყველაზე ფერადი გველია მსოფლიოში. სხეულზე აქვს შავი ლაქები და მსუბუქი ზოლები, რომლებიც ოდნავ მოწითალოა, ნარინჯისფერი, ყვითელი ან თეთრი. რძის გველს საერთოდ არ აქვს შხამი, თუმცა ვიზუალით ძალიან ჰგავს მარჯნის გველს, რომელიც სასიკვდილოდ შხამიანია. ზოგადად ძნელია მათი ერთმანეთისგან გარჩევა. შხამიან მარჯნის გველს აქვს წითელი, ყვითელი, შავი მოყვითალო ფერი და მოშავო ფერი თავზე. არაშხამიან რძის გველს აქვს მოშავო ფერის ზოლები, რომლებიც თეთრი ფერისაა, აგრეთვე წითელი შავში გადასული, თუმცა შეიძლება ყვითელი და მოწითალო ფერიც დაჰკრავდეს. ანუ, თუ წითელ ზოლს მოჰყვება შავი ფერი, ესე იგი რძის გველია. ხოლო თუ ყვითელი ფერი მოჰყვება, ესე იგი მარჯნის შხამიანი გველია. მიუხედავად ყველაფრისა, ამ სახეობის გამოჩენისას ადამიანები ხშირად გარბიან, თუმცა ეს გახლავთ ბუნებელი სახეობა, რომელიც ადამიანს ვერაფერს დაუშავებს. რძის გველები გვხვდება აშშ-სა და ცენტრალური ამერიკის კლდოვან ფერდობებზე და ტყიან რეგიონებში. ძირითადად ჭამენ ლოკოკინებს, ჭიებს, ჭრიჭინებსა და სხვა მწერებს. ნომერი 2. პითონი. პითონის სახეობა ერთ-ერთი ყველაზე დიდი და ძლიერი გველია მსოფლიოში. მსოფლიოში პითონის 26 სხვადასხვა სახეობა გვხვდება. გავრცელებულნი არიან აფრიკის და აზიის ტროპიკულ ტყეებსა და უდაბნოებში. პითონის ყველა სახეობა არაა შხამიანი, თუმცა მაინც საზიანოდ ითვლება, რადგან დიდი და ძლიერია. დოკუმენტების თანახმად არაერთი შემთხვევაა დაფიქსირებული, როდესაც ადამიანს პითონი თავს დაესხა. აფრიკული, ინდური, ბირმული და ამეთისთინის პითონები ყველაზე საშიში ინდივიდები არიან. სამეფო პითონი ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ეგზოტიკური შინაური ცხოველია მსოფლიოში. სამეფო პითონს ასევე იცნობენ როგორც ბურთი პითონი და აქვს განსაკუთრებული თავდაცვის ორგანოები, რომლებიც წინათ გრძნობაში ეხმარება. მას შეუძლია წინასწარ იგრძნოს მოულოდნელი თავდასხმა. პითონის უმეტეს ქვესახეობას აქვს ჰაბიტატების მსგავსი კანის ფერი, რაც ეხმარება მტაცებლისგან დამალვაში. ზოგადად, ეს სახეობა მტაცებელს კლავს შევიწროებით, ანუ გარშემო ეხვევა და უჭერს. შემოეხვევა მტაცებელს და მანამდე იკუმშება, სანამ არ დაახრჯობს. შემდეგ მკვდარ მსხვერპლს მთლიანად გადაყლაპავს. მის დიეტაში შედის ირმები, გარეული ღორები, თაგვები და სხვა პატარა ძუძუმწოვრები. ნომერი 1. ანაკონდა. ანაკონდა ცნობილია როგორც მსოფლიოში ყველაზე დიდი და მძიმე გველის სახეობა. ანაკონდას საშუალო სიგრძე 5-დან 9 მეტრამდეა, თუმცა ისტორიული ჩანაწერების თანახმად ყველაზე დიდი ინდივიდი, რომელიც აღმოაჩინეს 11 მეტრს აღწევდა და წონით 9 ტონამდე. ანაკონდა ბინადრობს სამხრეთ ამერიკის ტროპიკულ და წვიმიან ტყეებში. არსებობს ანაკონდას 4 სხვადასხვა ტიპი. მწვანე ანაკონდა, ყვითელი ანაკონდა, ვესჩაუნსეი ანაკონდა და ბოლივიის ანაკონდა. უდიდესი სახეობა კი მწვანე ანაკონდაა, რომელიც როგორც აქამდე ვახსენე, ჩანაწერების თანახმად უდიდესი ინდივიდი 11 მეტრის იყო. როგორც ამბობენ, ყველა სახეობა პოტენციურად საშიშია ადამიანისთვის, რადგან იმდენად ძლიერები არიან, რომ ადამიანის მოკლა მარტივად შეუძლიათ. მიუხედავად ამ ყველაფრისა, ანაკონდას ადამიანზე თავდასხმა ექსტრემალურად იშვიათია.
ანაკონდა თავს ესხმის იმ შემთხვევაში, როდესაც ემუქრებიან. პითონების მსგავსად, ანაკონდასაც აქვს მტაცებლის მოკვლის შეკუმშვის მეთოდი. მაგრამ დახრჩობის ნაცვლად ანაკონდა საკბილოს გარშემო იმიტომ ეხვევა, რომ ძვლები დაუმტვრიოს და შემდეგ გადაყლაპოს. ანაკონდები ძირითადად ჭამენ გარეულ ღორებს, კუებს, თევზებსა და კაიმანებს. ამით კი ეს ვიდეო დასრულდა. გამოიწერეთ არხი და დაელოდეთ მომავალ საინტერესო ვიდეოებს. ნახვამდის.